მოკლედ, მოდი ახლა ესე გავაკეთოთ. რომელია თქვენ შორის უფროსი? მე. მოდი დაიწყეთ მაშინ თქვენ. თქვენ ხო არ გეწყინებათ ეს? არა, რა თქმა უნდა. სახკარი უმცროსის არის. დაიწყე. აქ დაიწყე თქვენ. კარგით, აბა სოფია, ხო? აჰა. დააჭირე ღილაკს ხელი. აბა საინტერესოა რა მოვა და პირველ დიბეშ ჯერზე, რა თქმა უნდა. მეგრელები. გიჟდები როცა მეგრელები მეგრელებზე ყვებიან. აი გიჟდები. კარგი, ყურადღებით გისმენ, აბა დავიწყეთ. ესე იგი, ახლა უცებ რაც მომივიდა თავში. ესე იგი ომშია მეგრელი რა, სვანთან ერთად. აჰა. ხო და მოკლედ ესე ის რო არის, რა ქვია, მოთხრილში ეს ზიან მოკლედ. ზუსტად არ ვიცი რა ქვია. სანგარში. დიახ. ხო და მოკლედ მეგრელი ესე დაპატარავებული არის, ესე იმალება შეშინებული, მოკლედ რა ვიცი და ეს სვანი ისის და შეხედავს ამ მეგრელს კაცო და რა შვებიო ბიჭო, ისროლეო, არ ხედავ რამდენი მტერი მოდისო რა და ეს მეგრელი ბიჭო დასანახად ვერ ვიტან მაგენის. კარგია, კარგია. აბა ეხა უნდა მოყვი მეგრელებზე. გადააგრძელო. ალბათია გისმენთ მეგრელებზე, ესე იგი მე მესმის რომ რთულია შენთვის, მაგრამ უნდა მოყვე. ავტობუსის მსხოლი არის მეგრელი. რა შევიები არის? ხო. ხანა ჩადის გურული კაცი, ჩადის ავტობუსიდან და ეს მეგრელი მსხოლი ეუბნება რომ კი, მაგრამ ფულსო არ მომცემთო? არიხდიო? ხო, არიხდიო და ეს კაცი ჩემი ცოლიო მოდისო უკანო და მოგცემთო და მეგრელი ეუბნება? ხო, და ეს მეგრული პარტ ერთი წუთი. გურული ეუბნება. გურული ეუბნება. გურული ეუბნება, ჩემი ძმა. არა უთხრა. მეგრელმა ძღოლმა უთხრა ფულსო არ მომცემთო? აქცენტიც თქვი როგორია? აი, მაგია შემე. არა, მე რა. არა, ფულს ვერ არმაძლებ და ფულს არ მომცემთო? ხო, მე რე. ჩემი ცოლი მოდისო უკანო და ეგ ის მოგცემსო. ხო და ეს მეგრელი ძღოლი ეუბნება. ჩემი ცოლი არმაძლებსო და თქვენი ცოლი მომცემსო მეო? კარგი გამომივიდა. კარგია. ა, გავიმარჯვე. კარგია. კარგი, ჯერ? ჯერ ტრანსფერი. გავიმარჯვე, ეგრევე. გავიმა, კი, გაიმარჯვე. კარგია, გოგოებო, ძალიან კარგი. მიდიხართ, რაც თავარია. თამამად ხართ. აა, ხედავ რომ ეს დაწერილი გაქვს ისი და არ არის პრობლემა. არ დაგინახოს, დაიკო უბრალოდ.